ეფექტური და ქმედითი შრომის ინსპექციის შექმნის მოთხოვნით მთავრობის ადმინისტრაციასთან საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციის ორგანიზატორი ადამიანის უფლებებისა და კვლევების მონიტორინგის ცენტრია. საქართველოს პროფკავშირებთან ერთად აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ საქართველოში არსებული სტატისტიკა შრომითი უსაფრთხოების კუთხით შემაშფოთებელია და განსაკუთრებით მაღალია დაშავებულთა და გარდაცვლილთა რიცხვი. აქციის მონაწილეთა თქმით, სტატისტიკა აშკარად მიუთითებს იმაზე, რომ დასახვეწია და მისაღებია ეფექტური და ქმედითი შრომის ინსპექტირება. აქცია ეძღვნება იმ გაუსაძლეს მდგომარეობას, იმ ვაქანალიას, რაც შრომის უსაფრთხოების კუთხით არის ქვეყანაში. უფუნქციო შრომის ინსპექცია, რეალურად ჩიტის უფლებებზე დასაქმებული ადამიანები, მათი სიცოცხლე ჩირის ფასი და ეს არის ნორმა, სტანდარტი და რეალობა ჩვენი დღევანდელი ცხოვრების, რაც ნიშნავს ჩვენი დების და ძმების სიცოცხლის უფლების იგნორირებას, რომელიც კონსტიტუციით აქვს მინიჭებული საქართველოს მოქალაქეებს.